ცენტრალური საარჩევნო კომისია ახალგაზრდობის სააგენტოსთან ერთად აგრძელებს შეხვედრების სერიას მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ გვაქვს პატივი ეხლა ვიმყოფებით ერთ ზესტაფონში, სადაც ახალგაზრდებს ვესაუბრებით სხვადასხვა საარჩევნო პროცესზე. უმნიშვნელოვანესია ეს შეხვედრები, იმიტომ რომ ახალგაზრდებს უნდა ჰქონდეთ ზუსტი და გადამოწმებული ინფორმაცია ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს პროცესებთან დაკავშირებით. ამასთან არ დაგვავიწყდეს, რომ ეს ახალგაზრდები ხვალ და ზეგ იქნებიან ამომრჩევლები და მათი აქტიური მოქალაქეობა აუცილებელია ქვეყნის მომავლისთვის. დღეს ზესტაფონელ ახალგაზრდებს ჰქონდათ უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის პირველი პირებისგან მიიღოთ ის ინფორმაცია, თუ როგორ მუშაობს საარჩევნო ადმინისტრაცია, როგორ ხდება ზოგადად არჩევნების ორგანიზება და იმ ტექნოლოგიების შესახებ, რა ტექნოლოგიებითაც ხდება არჩევნების ჩატარება ჩვენს ქვეყანაში. მე მინდა მადლობა გადავუხადო შეხვედრის ორგანიზატორებს, რამე თუ მსგავსი შეხვედრები ხელს უწყობს ერთის მხრივ საარჩევნო ადმინისტრაციასა და ამომრჩევლებს შორის და მათ შორის პოტენციურ ამომრჩევლებს შორის კომუნიკაციის დამყარებას და ურთიერთკავშირს. ახალგაზრდობის სააგენტოს ინიციატივითა და მერიის მხარდაჭერით ზესტაფონის ახალგაზრდულ ჰაბში გაიმართა საინფორმაციო სახის შეხვედრა ცესკოს ორგანიზებით. ამ პროცესში ახალგაზრდებს მიეცათ შესაძლებლობა გაცნობოდნენ ისეთი სახის ინფორმაციას, როგორიც არის არჩევნების დანიშნულება და ამ პროცესში ახალგაზრდების ჩართულობა, ასევე არჩევნების ორგანიზება და დეзинფორმაციის გავლენა უშუალოდ ამ პროცესზე. ვფიქრობ, ახალგაზრდებისთვის განსაკუთრებით ამ ასაკში მსგავსი სახის ინფორმაციის მიწოდება მნიშვნელოვან როლს ითამაშებს მათ საარჩევნო გადაწყვეტილებაზე.